არ ითიშება. ვერ ვთიშავ, ხილა კი არ აქვს. პლასმასის თითები მაქვს. რა კარგია დაბრუნება. კაშკაშე. რა კარგია. რა მაგარია. არაფერი. ვიღაცას ყავისფერი მარგარი ჭირდება. დიდი ხანი გავიდა ვუდი. ჯესიმ რომ დამიძახა მაშინვე აქ გავჩნდი. ო, მადლობა, მადლობა. ყველაფერი კონტროლის ქვეშაა. აი შეხედე, ვარსკვლავი, შერიფი, მე. ვარსკვლავი. ო, ბას, შეხედე იქ რა არის? რა, სად? ჰეი, ახლა კი ამ მოწყობილობას ვუჩვენებ. აქ საქმეები როგორ წყდება. სიმშვიდე შეინარჩუნე ჯესი. მე თავად ვარ სიმშვიდის განსახიერება. ეს არ იმუშავებს. უნდა დაგელაპარაკო აპარატო. ხელით არ შემეხო ჯესიკა. ო არა, მან ჯუასო გამოიყენა. ეს უკვე სკანდალია. უხ, მოდი აქ. ხომ ხედავ რომ ის გარბის ცდილობ და დავიჭირო. გარეში სიამოვნე შენ ნაჭრის ჩანთავ. ნაჭრის ჩანთავ. თავიდან თამაშობდით. მერე კი სამყარო შეიცვალა. ო არა, ჩვენ რა გაგვაჩუქებენ? დონატები. არა საყვარელო, გაგვაჩუქებენ. ბონის აღარ სჭირდება სათამაშოების თამაში. მას მე ვჭირდები. ჯესი, შენ ხომ ბონის ყველაზე კარგად იცნობ. რას გეუბნება შინაგანი ხმა? ბონის ჩვენ ისევ ვჭირდებით. ჩვენი დრო ჯერ არ ამოწურულა. დახმარება გვჭირდება. იაჰუ! უსასრულობისკენ და მის მიღმა. რა მაგარია. მიდი, ბულზაი! დაგველოდე. გაჩერდით! სუფთა! Disney Pixar-ის სათამაშოების ისტორია 5 მხოლოდ კინოთეატრებში 19 ივნისიდან. ბილეთები უკვე გაყიდვაშია.